ცნობილი გახდა ინფორმაცია გუშინ წინ საღამოს უფრო სწორად რომ მან ბიძაჩემთან სახლში შევიდა სოფელში მცხოვრები ფსიქიურად დაავადებული ადამიანი რომელმაც სავარაუდოდ როგორც მივხვდით ბალიშით მოგვდა ბიძაჩემი იმიტომ რომ ფიზიკურად არ ეტყობა არც დალურჯებები არ აქვს ანუ სხეულს არ ეტყობა არანაირი კვალი და ანუ ჩაუტადა გვამს ექსპერტიზა გუშინ გადმოვასვენეთ გვამი უკვე აქ არის და სავარაუდოდ ექსპერტიზის პასუხი იქნება ცნობილი 10 დღეში მანამდე ეჭმიტანილი ამ სოფელში მცხოვრები შმაგი ახოშვილი გადაყვანილი ყავთ როგორც ვიცი ფსიქიატრიულ საავადმყოფოში და სავარაუდოდ სასამართლო იქნება ექსპერტიზის პასუხის შემდეგ და ანუ როგორც ჩემთვის ცნობილი არის ეს ადამიანი საზოგადოებისთვის საშიში არ შეიძლება რომ ცხოვრობდეს ეს ადგილას იმიტომ რომ არის მაქვს ძალიან ცუდი დანაშაულებრივი წარსული არის ორჯერ დასამართლები აქ მცხოვრები ერთ-ერთ ადამიანს ასევე ადრე დაისხა თავს და მიაყენა დიდ დაზიანებას ხეულის და ამის გამოიყოფება ციხეში უბრალოდ ეს ადამიანი უნდა იყოს ფსიქიატრიულ შემოთავაზებული უნდა იყოს ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ და უნდა იღებდეს მუდმივად წამლებს რომ ანუ იყოს მშვიდ მდგომარეობაში და არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოშვან იმიტომ რომ არის სოფლისთვის საშიში ნებისმიერი აქ მცხოვრები ადამიანი შეიძლებოდა რომ ყოფილიყო ბიძაჩემის ადგილას ანუ ამიტომ ყველანაირად უნდა ვეცადოთ რომ ეს ადამიანი გარეთ არ გამოვიდეს იმიტომ რომ არის ძალიან საშიში ჯერ იქ მისულა დოდოსთანა რომ უნდა მოკლავო აი გოგოს რა უყო კიდე აგე თავში ხა ჩაარტყა დათიშა იქ მერე აგე შეიმაზე ახლობელია ჩემი მაგრამ აბა რა დაიდა ჩემთან მივდიოდი და ფეხით წავედი ნაძევთა რომ მივედი რო ჩავიარე ბირჟაზე იჯდა და დამინახა ჩავლისას და შუა გზაზე რო ვიყავი უკვე ნაძევთან მოვიხედე მორბოდათან მეძახდა რომ გაჩერდიო და დამელოდეო და ხო მივხვდი რატოც მომდევდა გავიქეცი აგეთ მხარეს მინდრები არის და ქვევით მდინარესთან წყემსები იყვნენ საქონელი ყავდათ რომ იქნებ მეთქი ხმაივად მივაწვდინე რომ მიშველო გავიქეცი და შუა გზაზე არ ვიყავი მესულჯა დამეწია დამეწყო ძიძგილაობა ფეხი წამომიდო წამაქცია და რო ვყიროდი ქვებს მიირტყავდა თავში ტუჩებში სულ ჩამტრეული მქონდა თითებიც თავიც ეს ადამიანი გამოუშვეს ხო შემდეგ? დიახ, გამოუშვეს და სრულიად ეს არის ყველასთვის, ბავშვისთვისაც ფსიქოპატია ნამდვილი და მე ჩემ თავზე გამოვცადე 1-2 წუთითაც რომ დაეგვიანა, თან მეუბნებოდა რომ მოკლაო და მე ყველანაირად გაგაუპატიურებო. აი ესეთი ადამიანია და ხა დასკვნა თქვენ გამოიწე. მეუბნებოდა რომ ესე გაწამებ, მოკკლავ თვალებში ჩახედავ როგორ მოკვდები, ჩაძაღლდები და მე ყველანაირად გაგაუპატიურებო. პირდაპირ ეს მეუბნებოდა და ეს საცოდავი კაცი მარტო ხელა იყო და ის ჟინი ხო უნდა მოეკლა, დოდო რო ვერ მოკლა. ანუ მანამდე იყო სხვასთან მისული, ხო? კი.